2013 წლიდან საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროსა და ელექტრონული სპორტის ფედერაცია ახორციელებს სწრაფი ბეჭდვისა და ლოგიკური აზროვნების კონკურს. ვინაიდან პროექტმა დიდი გამოხმაურება და მოწონება დაიმსახურა, გადაწყდა, რომ 2014 წლიდან საქართველოს ყველა რეგიონისათვის ხელმისაწვდომი გამხდარიყო ეს პროექტი და შეიქმნა სწორედ ამისათვის ახალი ვებსაიტი. ნამდვილად, სწორედ ამაზე და არამხოლოდ ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ დღევანდელ სტუმრებთან ერთად. Спортиса да ახალგაზრდულ საქმეთა სამინისტროს ახალგაზრდული დეპარტამენტის წარმომადგენლები ხეთი მაჭარაშვილი და ტატა ხვედელიანი არიან დღეს ჩვენ სტუმრებთან. გილამშვიდობის დიდი მადლობა მობრძანებისთვის და მოდი დავიწყოთ საუბარი პირველ რიგში ზემოთ ნახსენებ პროექტზე და სპეციალურად ამ პროექტისთვის შექმნილ ვებსაიტზე. Მოგახსენებთ, რომ 2013 წელს ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება ჰქონდა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ახალგაზრდების მხარდაჭერის პროგრამა. Სწორედ ამ პროგრამის ფარგლებში შეიქმნა ეს ვებსაიტი და წელსაც მრავალი ღონისძიებაა დაგეგმილი მსგავს მიმართულებით. Უშუალოდ ტატა არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ახალგაზრდების მხარდაჭერის პროგრამის კოორდინატორი. ტატა, მოგახსენებთ დეტალურად თქვა ამ პროგრამის შესახებ. Შემდეგ გავაგრძელებ. ახალი გეგმება, როგორც ვიცი, პრეზენტაცია, ხო? ანუ ხდება. ხო, გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი დღე, რადგან ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ გვაქვს ფიზიკური აქტივობები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის, ასევე კულტურული შემოქმედებითი და წელს დაემატა არაფორმალური განათლების თემაც. კერძოდ, ცნობიერების ამაღლებას ვაპირებთ ჟურნალისტებში, არქიტექტორებსა და სტუდენტებში ამ თემასთან დაკავშირებით. დაუბრუნდები ვებსაიტს, ანუ msy.gov.gs არის ჩვენი ოფიციალური ვებგვერდი, რომლის მეშვეობითაც შეგიძლიათ შეგრძანდეთ და ნახოთ ყველა სიახლე ჩვენ საქმიანობასთან დაკავშირებით და კონკრეტული სწრაფი ბეჭდვის პროექტი განხორციელდა ეთნიკურ უმცირესობებთან დაკავშირებით. 500-მდე ეთნიკურმა ჯგუფმა მიიღო უმცირესობა. და წელს ასევე, როგორც კეთი მაღნიშნა, უკვე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებიც ჩაერთვებიან ამ პროექტში და ველოდები ძალიან დიდ გამოხმაურებას, რა თქმა უნდა, ქართული ენის პოპულარიზაციის მიზნით. მშვენიერე, რამდენად ვრცელია გეოგრაფია ამ პროექტის, რამდენ რეგიონში ჩატარდა ეს კონკურსი? იყო, ანუ რადგან ეთნიკური უმცირესობები იყო ჩართული, ჩვენ მოვიცავით რაღაც საქართველოს ნაწილი, მაგრამ იმის გამო, რომ ეს გახდა ვირტუალური, უკვე ნებისმიერ ადამიანს შეუძლია შევიდეს ამ ვებსაიტზე და გაიაროს რეგისტრაცია და თვითონ თავის შეამოწმოს, ასე თქვა. ანუ ნებისმიერ მომხმარებელს შეუძლია რომ გამოიყენოს ეს საიტი, ხო? რა თქმა უნდა, ანუ ვცდილობთ რომ ამით გავზარდოთ ამ პროექტის გეოგრაფია და მოიცვათ უკვე მთელი საქართველო. სპეციალურად ამ პროექტისთვის შეიქმნა კომპიუტერული პროგრამა სწრაფი ბეჭდვა, რომელიც ქართული ანალოგიც აქამდე არ არსებობდა. საინტერესო, რამდენად დაეხმარებათ ადამიანებს რომ სწრაფი წერა-კითხვის უნარი გაიუმჯობესონ სწორედ ამ პროგრამის მეშვეობით? ჩვენ გქონდა ამ პროექტის პრეზენტაცია, ჩვენ თვითონ ეკეთე გაიარა რაღაც სატესტო ვარიანტი. საკმაოდ საინტერესო პროგრამაა. იქვე ანახებს იმას, რომ არის დაუშვათ შეცდომებს, გისწორებს და სხვადასხვა რაღაც ნიუანსებს აკვირდება. ხა. შენიერია. ანუ საკმაოდ შეცდომა იქნება, ანუ შემდეგ არ გაგცელებინებს და ანუ და ეს საინტერესო კიდევ რა პერიოდის განმავლობაში შეგვიძლია რომ მოვიხმაროთ ეს პროგრამა და თქვათ აი რამდენ ხანში შეგვიძლია რომ უკვე შევისწავლოთ წერა კითხვა და საიტი ჯერჯერობით არის ატესტო რეჟიმში, ანუ ჩვენ ვამზადებთ და უფრო მართავთ, ასე ვთქვათ, ტექნიკური ჯგუფი უშუალოდ და რამოდენიმე კვირაში მე მგონი ჩვენ ყველა შეგვეძლება რომ აპირებ მის გაშვებას ასე იგი. ანუ მე კი ჩვენი სამინისტრო რა თქმა უნდა მუშაობს, ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი პრიორიტეტები. წელს დაგვემატა კიდევ. ანუ 4 ქალაქში ჩატარდა ეს პროგრამა, 4 ქალაქში გამოიყენეს უკვე და საქართველოს ყველა რეგიონისთვის უკვე 2014 წლიდან ხელმისაწვდომი იქნება და როგორც ვიცი, კიდე იგეგმება 2014 წელს ასევე საქართველოს მარათონი სწრაფ ბეჭდვაში ახალ სკოლის მოსწავლეებს შორის, ხო? ღონისძიება. ძალიან კარგია, მოდით რა ვიცი, სხვა სიახლეებსაც შევეხოთ. შემუშავდა როგორც ვიცით ახალგაზრდული პოლიტიკის განვითარების პროგრამა, ამის შესახებ მოგვიყევით ცოტა დაწვრილებით. საქართველოს სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს გასულ წელს ჰქონდა 12 პრიორიტეტული მიმართულება, წელს დაგვემატა უკვე 2 მიმართულება. ეს არის
Зрунела Бамокнабул, да, специалист Сачи Робис Кони, Ахалгазда, Харда Чарис программа, да, Ахалгазда, журналист Робис Кони, Харда программа. Зрунела Бамокнабул, да, социалур, да, уцела Ахалгазда, Чаутардевет, Гадам Задеба, Рата Матчет, Лонс, Ходесхо, профессор Сасаблепши, Чабареба. Винайдан кондит матави антипрофессия, рад схелшеут, опс мат мамал, да сакме баши. А саверат чехеба журналиста без программы, шедзлеба, ола ахал газда журналист, мигос монацилеба, да се мокме журналиста бсац. А саве гвекнеба целс ахал газда илче без программы, Ромлиц сашуалебитат сазваргарит мцховреба ахал газдебз, эртцилиани мандат, ит экнеба сашуалеба гахтнес ахал газда илчеби. Да, и популяризация. Как это ЛЧБ, ну и какая программа есть? Как ты считаешь, кто не сахал газрта ЛЧ? Ано эртцилиани мандат, и чего шеузлият гахтнен, чё ни кверниц, армамадген леби, та ик сазвайгарит цхоуреб ахал газдебс, да, чё ни культура, спорт и сха не бисмерси ахлеви, гасно, ни каур да интересову ахал газдебс. А что интересует ставлю без программы, рогориан, теорию, ват хтеба практику, ват ат хтеба ту, а Ано ест авле бара, упро икнеба программа икнеба, ромелиц ткват икнеба чвени кверниц армамадгенели сазваргарет, ромелиц икаур чвени кверниц популяризация шеуцгобс хелс садецим попнпеба ик. Салиян саинтересо, ану утхрат чвенс махуребалс кеде вертхал мисамарти ромелиц шеузлият ром ойзион деталури информация. Ола деталури информация шеуцлеба шеуцлият ихилон сам Мисс Уэбгардзе, мисс Уайт, Зертлика, Зертличи. Да, все отлети, кида, не бисмери, сияхле, ишила. Шонирия. А сами мин дагац на вакрам, цалин са интересо программа, чатар дагац, уцел, да там тар, да цел, не си си цел, цел, да и цел, са тка, те са из профессиоли ориентации с программа. Ромли са шолеб те чейк на Уэбгарди, май профессион джи. Ахал газдебс екнеба чесазлебоба тамианти унарэбис шесатвиси шиавсон вебсайт китхари да тавианти унарэбит дагегмон тавианти момавали профессия. Ме минда гадмокцет эс цигни, уго цигниц шейкна. Дискис презентация, что это не мы сделали сейчас. Да, сегдис. Сахом звонилось. Да, и давертхал давано с пимасром, олам сурвелс, сейчас буду лишь сейчас работать с коне пирса, да, ам теми та интереса была дамьяс. Хвал тормецаце, мы сам министр свой еще велота бит проектис. Идеал ахали проекты с презентацией. Хвал тормецаце, кай марте пак идеал верти ахали проекты с презентацией. Хуте беру, асасаром шагидзилет шеуэрт. Тета, мод яхло, Наташа Вахмянот, кай идеал верт хол ромалц пепос, хол накет нивтовск, идеал верт хол дагуат валера бинебс, нат адилам шудобис.